მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. დღეს შემოვედი ასეთი თემით, ყავით, პატარა გაშლით. დავაკავშიროთ ერთმანეთს თქვენი პარტნიორი, მამაკაცი. ნუ ვინც ხართ ურთიერთობაში და ან წასულია სადმე, ან თუ იკამათეთ, რას ფიქრობს, ნანობს თუ არა და რა იქნება ახალი, მოდი ვნახოთ, აბა. ძირითადად მისი ფიქრები განვმარტოთ. ეს დავლიე თქვენთან ერთად. ნახეთ როგორ ამოვიდა რაღაცა წასულია გზებია, უყურეთ გზებია. რამოდენიმე პროცენტს შორს ყავთ მეგობარი, შორს ყავთ მეგობარი, არ არის გამორიცხული კი, აი, შორს ყავთ მეგობარი. ნუ, რა თქმა უნდა, სამსახური ჩანს, ზოგი ისეა წასული, არ გამოვრიცხავ. იყო რამოდენიმე პროცენტს ჰქონდათ გამგზავრების წინ, ანუ ახალი გამგზავრებული რო არის, იმასთან დაკავშირებით ნახეთ როგორი ქაფია, ქაფი გზაზე და არასასიამოვნო წყენა გქონდათ, კი, წყენა გქონდათ. ზოგი თქვენ მიდიხართ, გაემგზავრეთ, ან უნდა გაემგზავროთ შესახვედრად, მაგრამ როგორ იცით, არ იცით რა დაგხვდებათ, რო ჩახვალთ, მიხვდით? აი ესეთი სიტუაციაა. კი, ესეთი სიტუაციაა. აჰა, გასაგებია. ეხა ამოვაბრუნოთ მეგობრებო. აი ესეთი ჭიქა არის, შიგნით უკვე დიდი ყვავილია გულში, სურვილის ასრულება, რა ჩანა ფიქრიც გაქვთ. ასევე არის ეს ბორბალი მეგობრებო, ბორბალი არის, ბედის ბორბალი. ან კიდე მანქანას შეიძენთ, მიხვდით? ან სწრაფად მიაღწევთ იმას, რაც ჩაიფიქრეთ. ანუ ეხება ასევე თქვენს პარტნიორს, გოგოებო, თავისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა. ეს ნიშნავს, რომ აი ესეთი ბორბალია, უყურეთ? აი აქ რო ხატი, აი ესეთი, აი ესეთი, აი ნახეთ, იგივეა, ბორბალია. ანუ ფიქრობს, რომ კარგია, რომ მის ბედში აღმოჩნდით, კარგია ფიქრობს, რა თქმა უნდა, უხარია, ბედნიერების მომტანია ეს მისთვის ყველაფერი და განიცდის, აი იყო დანაკარგი, ვიღაცა მესამე პირი, ენები, ნახეთ, აი ვირთხა, როგორი ვირთხა გზებთან დაკავშირებით, არასასიამოვნო საუბრები იყო, კი, ნამდვილად, ან თქვენ ჩახვედით, ჩამოხვედით, ან თქვენ უნდა წახვიდეთ, რომ გადაწყვიტოთ რამოდენიმე პროცენტმა, აი ცოცხია, რომ ბოლო-ბოლო, რო ან დაემშვიდობოთ, ზოგს ესეც გადაათამაშეთ, ან დაემშვიდობოთ, ან დაგემშვიდობოთ, ესე გამოდის მოკლედ რა. და ავირჩიე ჭიქა, უყურეთ, ლოვე აწერია თქვენთვის სპეციალურად, რომ გამოგიჯანმრთელდეთ, ნახეთ, ყვავილები ახატია ჭიქას, აგერ ქოთანი და რომ გამოგიჯანმრთელდეთ ურთიერთობა. ესეც დაფნის ფოთოლია, რომ დალაგდეს თქვენი ურთიერთობა, ვისაც გესაჭიროებათ, მეგობრებო. ნუ ეხლა თქვენის ნებართვით მე ჩავიხედები. კი, ნამდვილად ამოვიდა ეიფელის კოშკი ამოვიდა, ასევე ჩვენთან თბილისშიც დგას ანძა, ხო, მაგასაც გავს. ესე იგი, ისარი ამოვიდა შორიდან პირდაპირ ყვავილი, სწრაფი გადაადგილება. აი აქ არის, ახლანდელში სწრაფი გადაადგილება, სწრაფად თქვენი მეგობარი ფიქრობს, რომ ჩქარა უნდა თქვენი ნახვა, ფიქრობს, რომ საჩუქარი გაგიკეთოთ, ვისაც გესაჭიროებათ შერიგება, პეპლები მუცელში მიხვდით, ჩიბუხი, აი ძველი ბრძნული აზრები მოაქვს, მოსდის თავში, რომ. ან ძველი აი რაღაც ესეთი ბრძენი პიროვნებაა თვითონ, ხო არის ახალგაზრდა ბრძენებიც, ან შეიძლება ახალგაზრდა არ არის, მაგრამ ანუ ალაგებს, აზრებს ალაგებს თქვენთან დაკავშირებით მეგობრებო, გოგოებო, ძალიან კარგი. ნამდვილად არის შეხვედრა, გარდაუვალია, ერთად დგახართ მეგობრებო, გასაღებები ბევრი აცმა, ამოდის უძრავი ქონება, სახლი ამოდის მანქანა, გ100, ტ100, ამოდის ბევრი ფურცლებია, ბევრი ფურცლები, ანუ ორი გზა და ბევრი ფურცლები, ორივე გზაზე ფურცლებია მეგობრებო, ორივე გზაზე. აი ამას ვკითხულობ ჯერ უყურეთ, აი ამ ადგილს ვკითხულობ, აი ორივე გზაზე ფურცლებია, მიხვდით, აქეთაც და აი აქეთაც რო დაფიქსირდა გზა. ესე იგი, ან საზღვარის იქეთაც აგვარებთ რამეს, ან თვითონ აგვარებს პიროვნება მამაკაცი და მერე აქაც უნდა მოგვარდეს. მიხვდით, რაღაცა საერთო ერთნაირი გზა არის იქითაც და აქეთაც. ანუ ჩაფიქრებული აქვს ის, რომ კარიერა, ბიზნესი, თქვენთან ურთიერთობა დაამრგვალოს, ბოლომდე მიიყვანოთ. ეს ორივეს ფიქრია. ესეც თამაშდება, გადაათამაშეთ თქვენ თავზე გენაცვალე. ახალი წინდა, ახალი ნაცნობობაც არის, ან ახალი გაცნობილი ყავთ და ფიქრობთ რა გააკეთოთ, ესე ხიდია გაყოფილი და გაიაროთ თუ არა ამ ხიდზე. გეუნებათ, რომ გაიარეთო, კი, არ არის ცუდი პიროვნება, ონკანია, მოუშვითო ეს წყალიო და შედითო ურთიერთობაშიო. 32 წელი ამოვიდა, 37 წელი ამოვიდა, L 100, V 100, M 100, G 100, B 100, B და K ერთად არის კიდე სხვა. მერე ეს პეპლები ამოვიდა, პეპლები. ძალიან სასიხარულო ამბები და სასიხარულო შეგრძნებები გექნებათ. აი რას ფიქრობს, ხედავთ, როგორ ენატრებით და კარგი აზრებით არის, კარგი. რაღაცა აქ თასივით არის, ან სასმელზე არის დამოკიდებული რომელიღაცა, ან კიდე ცუდ იმა არ მინდა ვთქვა ეხლა, ხო ხვდებით კიდე რაზე არიან დამოკიდებულები და იცით რა არის, ზურგი აქვს შექცეული, ზურგი, აი ამ შავ რაღაცა სამყაროდან უნდა გამოსვლა, მიხვდით? მაგრამ ვიღაცა მამაკაცი, ორი მამაკაცი და ერთი ქალი უკან ექაჩება, უკან არ აძლევს გასაქანს, რომ გაიაროს წინ, მიხვდით? არ აძლევს. ახლანდელი ნათელია მეგობრებო, კი, ნამდვილად იქნება შეხვედრები, ძალიან არის ბევრი ხალხი, არის თითქოს რაღაცას რო შეიძენ ადამიანი იყიდი და მერე რო აღნიშნავ, არის ორი ქორწინება დაფიქსირდა, ორი ქორწინება არის. ცხვირ აწეული, ნიკაპ ცოტა გამოწეული, ისიც აწეული ნიკაპით ლამაზი პირსახის მამაკაცი ამოვიდა ახალგაზრდა, ანუ ირემი ძლიერი პიროვნებაა და ფიქრობს, რომ თქვენც მისთვის ძლიერი ხართ. ცხენია, ცხენი და ამ ცხენზე ბანტია გაკრულია ლენტა, ანუ ესე იგი, რომ ბედია, ბედი, ფიქრობს, რომ მისი ბედი ხართ და კარგი ბედი, კარგი, აი კმაყოფილია თავისი ბედნიერებით, რომ აი ცხენივით ბოდიში და არ ვიპახავებო და დამიფასდებაო ეხლა, ანუ მარტოობიდან გამოდის, მიხვდით? გამოდის მარტოობიდან და თქვენ გიკავშირებთ ცხოვრებას. ნუ არის ეხლა ხელისშემშლელი პიროვნებები, როგორ არა არის. წარსულიდანაც აი არის გათამაშდა, კი. ერთი ორს დაავადყოფე სპეციალურად ნეგატივით, გასაღები ამობრუნებულია თქვენ მამაკაცზე, რომ ესე იგი ბედნიერება არ ეღირსოს, შვიდიანი ან 7 წლის წინ, ან 7 წელი გავიდა უკვე, ან 7 თვე, ან 7 რიცხვი, მიხვდით, რომ ეს ბალიშზე უდევს თავი და წამოდგომა არ უნდა, აი სიცოცხლის ხალისი აქვს დაკარგული, კურდღელი შეშინებულია, აი ბედნიერების ეშინია, თუ ეშინია რაღაცის დაკარგვის, ან თქვენი დაკარგვის ეშინია, ესეც გათამაშდა გოგოებო, რომელიმე ვარიანტს გადაათამაშეთ. ომარი დაიწერა პირდაპირ მომავალში, აი. აი აქეთი მაშვები 200, აი აქეთ უკაცრავად. 200 დაიწერა მეგობრებო, 200 გამოდის ომარი, გამოდის მდგომარეობიდან, მეორე პიროვნება, მეორე ქმარია ვიღაცის, ამოდის 30 რიცხვი, 30 და 3 რიცხვი, სამი დრო და დროშა, სამ დროში გამარჯვებაა რაღაცაზე, ფინანსური გზები იხსნება, უეჭველი შეხვედრა, ნახეთ როგორი ნათელი მომავალი გაქვთ, ნახეთ, აი წინსვლა, გამარჯვება, გახარება, ჩახუტება, ბევრს ერთად შებერება, რო დაბერდები ერთად, ხო ხვდები, ერთმანეთს შეაბერდითო ტკბილადო, აი ესეც ამოდის კი. ნამდვილად ამოდის გზიდან, ამ ბავშვს ვხედავ, ბავშვი ბრუნდება საიდანღაც სად იყო წასული, თითქოს არ ჩანდა და მერე მობრუნდება, არსად ცუდ ადგილას არ იყო, ისევ თავის ან მეგობრებთან, ან ნათესაურ კავშირთან იყო, სისხლით ნათესავებთან მეგობრებო. ხო, გულში ეხა რა არის? ზეტი დაიხატა და აი ესეთი ზეტი და ესეთი ძველი აასო დაიხატა. ძველი ქართულური აასო დაიხატა. უკაცრავად საბურთალოა ხო იცით და ტრასა და ცენტრალური და ვერ გავაჩერებ. დახურულია ყველაფერი. მ-ასო, ნ-ასო, ზ-ასო. ესე იგი ეშმაკი დაიხატა, დიდი ეშმაკი, ან ვიღაცას ნამდვილად ცუდი პიროვნება ამოდის და აი ამ პიროვნებიდან გეუბნებათ სამყარო, რომ უნდა განთავისუფლდეთო, შეხვედრა გექნებათ, მაგრამ ძალიან ტოქსიკური ადამიანია, რაღაცა დიდ თანხაზეა საუბარი, ჯიბეს გიწოდებთ, ანუ ფულის ჩადებაზე გელაპარაკებათ და არ მოусმინოთ, საშინელი ადამიანია, ეგრევე იქსი გადაუსვით და ეგრევე წავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ეგრევე წავიდეს, გაუშვით, საათი, ქვიშის საათი და ნ-ასო დაიხატა. ქვიშის საათი, რაღაცა ჩქარა მოხდება ძალიან, გადაადგილება, გადმოადგილება, შეხვედრები, ნავი, გაცურავთ, სურვილის ასრულება ამოვიდა. ძალიან ცოტა ნელა 6, 7, 8 დროში მეუბნება, მაგრამ შეიძლება თვეები ან წელი იყოს, მაგრამ ნელ-ნელა ასრულდებაო სურვილიო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აჰა, ეხლა უი, როგორი გზები დახატულა, ნახეთ გოგოებო. მოდის, უეჭველი შეხვედრაა, გარდაუვალია, აქ არ მინდა შიგნით რამე წავშალო. კი, ნახეთ აქ მერე ქათმის ახალი წიწილა რო იზრდება და ვარიად რო გადაკეთდება თუ როგორაა, მოზარდი წიწილა. და კიდე ახალი წიწილა, ახალი ოჯახის შექმნილია, ვისაც დაორსულება უნდა დაორსულდებით, ფესვებს გაიდგავს, აუცილებლად ჩაკეტილი იყო, ნეგატივისგან იყო, ექიმებსაც ვხედავ, მაგრამ იქ პრობლემა არაფერი არა გაქვთ თქვენ, უბრალოდ დიდი ნეგატივის ბრალი იყო, აგერ უყურეთ, აგერ სასაფლაოებია ესენი საფლავები, გზები ნახეთ, როგორ გაიყო თქვენი გზები, ჩახერგეს, ჩაჭრეს, ნახეთ დანები, ხანჯლებია ჩარჭობილი თქვენ ორსულობაზე, აუცილებლად იქნება ორსულობა, ან უკვე ახალი დაორსულებული ხართ. კი, ნამდვილად, აი ამოდის ჩვილი ბავშვები ამოდის. ან კიდე ეს ნამდვილად ორსულობაა აქეთ, აი აქეთ მეგობრებო და აქეთ ამოდის ჩემო გოგოებო, ესე იგი დანაკარგი იყო, დანაკარგი და რვიანი ნახეთ სასაფლაოზე გაკეთებულია, რომ უსასრულოდ რომ ესე იგი ან უშვილობა გქონდეთ, ან აი ეს კამათი გქონდეთ ნებისმიერ მამაკაცთან, ვინც შეგხვდებათ ცხოვრებაში, ესე იგი სულ რო ტოქსიკური ადამიანები შეგხვდნენ. გაიწმინდეთ, შედით ჩემ რიტუალებზე, მოძებნეთ, ძველი რიტუალებიც ისევე მუშაობს, როგორც ახლები და ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ. გამოიწერეთ ჩემი არხი, ჩემი გაშლები და ჩემი რიტუალები და ჩემი ყავა მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის მაქვს. ამოდის, იცით როგორი პიროვნება, მუქ სათვალეებს ატარებს. ან მზის თუ არ არის, მაშინ ქამელეონი, აი რომ მუქდება იმის თვალის. წასაკითხი სათვალე რა, რო ატაროს ადამიანმა, მაგრამ სიმუქეში რო გადადის, არის ესეთი შუშებიც, რომ მზეზე მუქდება, მიხვდით, ატარებს და ულვაში ამოვიდა, მრგვალი ლოყებით, აწეული მაღალი შუბლით ამოვიდა, ფეხსაცმელი ან ახალი ნაცნობობა იქნება ამ პიროვნებასთან, ან ახალი გაცნობილი ხართ, ან ინტერნეტით გაქვთ კავშირი, მიხვდით? გაქვთ კი და არა მოდი, როგორ ამოდის, იცით, აი შემოდის, ან შემოვიდა უკვე, აი ძალიან მალეა, მალე რა, ბუკეტი, ბედი, აი აქ ამოდის დახუნძლული ადამიანი, ნახეთ, შეიძლება გადახვიდეთ, გზები გაქვთ, ერთად გექნებათ გზები, ერთი ბედი იქნებით, ერთი ბედი გოგოებო. აქაც უყურეთ, რამხელა ჩექმა ამოდის, აი აქ ამოდის დიდი ჩექმა, ძალიან მიხარია. ნუ კოცონი ანთია, გულში ანთია კოცონი, ჩემო გოგოებო, კოცონი, ესე იგი ნახეთ, რომ სიყვარულის კოცონი გაჩაღდება ძალიან, ძალიან. ნახეთ, აქაც ორი ადამიანი ამოდის, ორი ადამიანი და ეს არის სიყვარულის სული. ბიჭი, გოგო და სიყვარულის ანგელოზის სული წარმოიდგინეთ. რაღაცა საჩუქრებია, რაღაცა საიდუმლო გამოჩნდება, ცოტა ძველი საიდუმლო, რასაც არ მოელოდით თქვენი დედმამიშვილიდან, ოღონდ, ან იმ ბიჭიდან წამოვა, დააკვირდით, კახა ვინ არის? აი ერთი ბუკეტი, ოღონდ ვარდებია და ან ისე აი მინდვრის ყვავილებს რო დებენ ხოლმე და ალამაზებენ, აი ესე გადახვეული როა ცელოფანში ლამაზი ყვავილები ამოდის, ჩქარი, გეუნებით რა, ნამდვილად ის არის, ამოდის ქორწინება და ასე შემდეგ, არ გამოვრიცხავ, კი. უკაცრავად. აბა ვნახოთ ეხლა აქ რა არის ერთი ორი სიტყვით და დაიყარა, ასე დავდოთ. აბა, ფიქრები თქვენი პარტნიორის, გოგოებო, ფიქრები. იცით რა არის? იყო კი რაღაცა პატარა-პატარა ის იყო, რა ქვია, შეჯიბრებასავით იყო, აი თქვენ შორის, რომ არა ან ცუდად კი არა, რომ აი ან მე არა, ან შენ ესე, ან შენ იქ წამოდი, მე არა მე აქ წამოვალ, რაღაცაში ვერ შეთანხმდით, მიხვდით, მაგრამ აი ერთმანეთს ეჯიბრებით, რომ უმტკიცებთ, რაღაცას უმტკიცებთ, რა, სიყვარულს უმტკიცებთ, მიხვდით, სიყვარულს უმტკიცებთ, ნახეთ, სიყვარულს უმტკიცებთ და ნამდვილად აი ტუზი მონეტები ნამდვილად კარგს ფიქრობს თქვენზე, ნამდვილად კარგს ფიქრობს და ეს აისახება, რომ ეჭვიანობს კიდე სხვა მამაკაცზე, ან იცის, რომ ვინმე გწერთ და ან რაღაცა ეს საერთო ამოვიდა, რომ ეჭვიანობს თქვენზე, ხედავ, ეჭვიანობს. უყურე. წინსვლა, გახარება, შერიგება, ვისაც უნდა, ტუზი მონეტების მერე საერთოდ შემიძლია კარტი აღარ ამოვიღო, ისეთი კარგი კარტია. კი, თავდაცულად გრძნობს თქვენთან, ნახეთ, კი და ნერვიულობს რა, მაგრამ იწმინდება თქვენ ურთიერთობაში, აი ეს შელახვები და ეს გამონათებები უცებ, რომ აი ეჭვებისგან და შელაპარაკებები, მოკლედ იცელება, ძალიან კარგი წყლით იწმინდება. ნახეთ, ვისაც ოჯახში ბავშვი ყავთ, ფიქრობს, ბავშვებზე ფიქრობს, ან ბავშვზე ფიქრობს, ვისაც არა ყავთ და ფიქრობს, რომ ესე იგი ჩემი ძალააო და მეც მისი ძალა ვარო, მიხვდით? ძალიან კარგი კარტია და აი ამით მთავრდება ათიანი თასები, მეგობრებო. აი ეს უნდა სიყვარული, შერიგება, შერიგდებით კიდეც, გარდაუვალია, ფულიც იქნება, კარგი სამსახური, კარგი კარიერა. მოკლედ, მეგობრებო, თქვენთან იყო ნინია, მოიწონეთ ვიდეო და კიდევ შემოვალ ხოლმე გაშლებით და ყავით. ნახვამდის.